მოგესალმებით მეგობრებო ყველას, ეს არის Surreal Games-ის არხი და ჩვენ დაგიბრუნდით PUBG-ს ვიდეოთი. ამ ვიდეოს ჩვენ ვითამაშებთ Solos, ამოვირჩევთ მხოლოდ IAM Maps. მოდი ეხა Sound-ს დავწერთები, 3. Kad moxtit, როგორც თქვი, ვიკავებს და ვიდეო გრაფიკების ხარ ლაპრწრად, შეიძლება არ მიყენია, რა თქმა უნდა, საროშევი shooting range-ი. Let's see. აი, წავიდეთ. მაგრამ მან ჩადის ხოლმე. აი, ბევრი ხალხი. აი, ხნის დაშვებულები გადათულები შეიძლება იყვნენ. Abjara sxmulebi. Moits artkhat ekha ro marto var amkhela imaze. Jer sakhshin mushed ekha ipro kai lutia ar mida esti komentarebi. Uqo vits khalkhi ra yeps tsers khome imena rats me ai. Bogosalvit megobrebo es gakhakhlaut sakhlis modeli romels nenela eqoba DP 28 29. შემოგევლე იმენა. აი ხავ ჩემი გრაფიკის ვიდეო კარტა. ან ინტერნეტი ნამდვილად არაფერ შუაშია, ეს უკვე რაღაც მაიმუნობა. ეს Twitch-ის დროპია. ხო ვიღაც იყო, ხო? რაც უნდა იყოს, ხა ვიცი, რაც ვიცი, ვიცი, ხა რა ვქნათ. მინი. დაიყიდეთ. დეპე ნადირია. აუ, დეპეზე სკინი მქონდა სილვერი, მაგრამ გავყიდე, იმიტომ რომ თამაშით ვერთობი და ფულ შოულობ. დანარჩენი ვყიდია. ძალიან დიდი ხანია სტრიმზე არ ჩამერიცხავს ფული, აი ძალიან დიდი ხანია. PUBG-ს რა ფულიც ვიშოვე ძმაო რავი. 1-2-300 ლარამდე მაინც ვიშოვე თუ მეტი არა. Просто არ წყვიცი რომ გამოტანას, იმიტომ რომ ვიცი სტრიმზე ძალიან ისეთი თამაშები შეიძლება გაიჩითოს, რომ მერე ფულის ჩარიცხვა მომინდეს, რასაც არ ვაპირებ. რადგან ისაც სტრიმი ჩემილია ფული ვიშოვო და შემდეგ თამაშები ვიყიდო, რატომ? რატომ რა ჩავრიცხო ფული? აქამდე ბაზარი არა, ეხლა ცოტა არ მაქვს ჩარიცხული, მაგრამ ეს რა. შუა იმაზე ვინ აღდებს ამ ხელაფროს? ფუჭო. რა ხდება? აუ, ეხლა არ ხარო 24. აუ, ერთი მანქანა გამისწორდებოდა ეხა. ოპა, ის ჩემი უნდა გახდეს. კაცშვილი არ წამოვიდა აღეთ. ინტერნეტმა ხო არ გამიჭადა და მარტო ხო არ ვარ სერვერზე ან რამე ეგეთი რა ხდება ხალხი სად არის? მოკლედ, ამ თამაშს მაინც ისე ვარ, რომ თამაშობ როგორც თამაში survival-ი გადარჩენაზე, იმენა battleground-ის თამაში. შრავ არც შრაუდი ვარ. და არც რამე მასეთი და შავროთ, ანუ ემპერობაზე დამალვას არ ვაპირებ, მაგრამ იგივე გამოდის ნუ ეხა. ვიტომ ტიტი გასხოვებას არ გამოდის ჩემაზე, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? თავારે გადავრჩები და დავხოცა. და ჩემი დაიყიდეთ. ხო, იმედია არ მოგწყინდებათ და რასაც ვფიქრობ არ მოგწყინდებათ ეხლა, მაგრამ აუ, კაკრა ეს
ოჰო. აი, ამდენი უმბარა. უმბარის გასროლის თავი რომ ქონდეს, ვა. საულმე 300 ტყვია მაქვს ხარზე. რა ჯან დაბად მინდა. ერთ სკოუპი და ეგ არის. კიდე ახლა განავიღე ფიქნება. ამაში პრო მეტი ეტევა. როგორ არ მინდა რომ შემთხვევით გასროლი ტყვია მომხვდეს. მომამოთ რომ ვიტოვებთ ბავშვებს. Come on. ცოტა გალუთფულია ჩემი. დეკაი. აი, ერთ სკოპი დამხატავდა რა. მაგის ფედი ვინ უნდა? აი, ზონას გადავხედოთ. აჰა, გასაგებია. ვაჭველის ვაზრონა გეიმ მომკლავს ახლა. სადმე ჩავწვევი და ვიდეო კარტა საუბუსთავ, მაგრამ არ მინდა რომ მე გამიქრაშოს. ძალიან პრობლემები მოყვს ხოლმე იმენა. არ ვიცი კომპიუტერს რა ჭირს იმენა. არ დავწმინდაო იმ დღეს თერმოპლასტა გამოცვალე. გაგრილებაც კარგი აქვს. პრო გაგრილება არ მაქვს, მაგრამ შენი შევეხობა გოგრილათ არის. ვაიმე, რა ცხელია. ოპა, პროცესორი ცხელია, ეს ცუდია. ვახჩები, საჩვენს უარ. ახო არ მივი. ოპა. მოიც ეს ამაზეც გაამატა ეს სავარაუდოდ სპაუნია ეს იმედია სოლოში ვარ და ესე ოპა ჩუმად კარია აუ ამას ავიღებ რომ დაფინიშება და რამე რა ეს აღარ ტენს ხო? ნამდვილი ტყვია რა თვინა კიდე ამ ტყვიას ფიქრებს. აი, ეს გადავაგდოთ, ეს ავიღოთ და ეხა ეს ავიღოთ. ოტაკ, აი, ეს ამდენი არ მინდა. შემოგევლე. როგორ
არ მინდა ეხა უაზროდ მოუკვდე. რაც იდეები მაქვს სამომავლოდ. ცდილობს გალუთვის ხავს, მაგრამ არ არის გალუთვილი ადრეს. შემგენაცვალე. ურა დაიჭექ აღაიგეთ. ესაც მინდა. ამასაც აიღებ და კაც. ორა მაგარია. კარგით. ვიცი რომ რუიანის კოპი მოხს, მაგრამ ასე უფრო კარგად ჩანს. ვინე მოგდევს შვილო? არ გავრისყავ ამ ვანსტოფის როლას. ბიჭო რამ ხელაზია ყოლულა ჩე. საჩაკეტავს. უფ, შენ ვერაცოლე. დამერხა. ეს რას კატაობს, გამაგებინეთ ვინმე? ადე შენი. ერდოს თუ მეტია, ჰა. იმა დახოს ეს ერთმანეთი თუ რაია? აუ, უწიო.
საყვარლად ღიორი ხო ფანჯარაში, კაი ჰედშოტი და ნახე. აუ ნეტასაც ჩაკეტავს ახლა ეს. ესენი მაგრად ყატაობენ. აჰ. ოპა. Ма рассмешил это. Ца. Ау, рах, рагавец, и садац, а? Нахахац. ეხა იმის გასაოცარ თომები და კარგად ხონია ამ საწყას სახე. 21 კაცის სადიმალება აქვინემ გამაგებინეთ. რო დავაკვირდა შეიძლება სადა მიხოხავს კიდევაც ერთ. ოჰო. ნიოთი ძალიან მწარედ ისვრის. ო რა ცუდი ის არის ადრენი და მას ინტერნეტმა გაუჭედა თუ რაია? ოპა. ვიღაცა იქიდან ისვრის, ის კორპუსი ძე არის. სად გააჩერა? ხელაზე აკლულაა წაუნი.
უხ, ჩემი სადგედო შეხედე. ეგ არის ვიღაცა უეჭველი. აქ ვიღაა. კიდე ვიღაც არის? აგე. ნახ, ნახ. ოხ, ჩემი. აი, რა მინდოდა? ხოცები, ოღონდ ეხა ზონამ არ დამაყლოს. კარგი რა. არა უშავს. გასწავლოთ ადრე აყვანა ბევრი და და შეხვდებით ჩემ ვიდეოში დროებით მომავალ შეხვედრამდე. გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დალაიქოთ ვიდეო და დააკომენტაროთ როგორ მოგეწონათ, როგორ ვითამაშე და კიდევ გადავიღოთ თუ არა. ნახვამდის.